დღეს ვისაუბრებ იმ ციგნის და ციგნების შესახებ, რომელთა ავტორის შესახებ დიდი ხანია მესმის, ალბათ ბავშვობიდან, ну ბავშვობიდან თუ არა, ციჭაბუკიდან ნამდვილად, ეს არის ადამიანი, რომლის შესახებაც ბევრი რამე ვიცოდი და რომლის ფენომენიც მაინტერესებდა და არა მხოლოდ გაცნობა მინდოდა, სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ მხოლოდ ახლახანს მოვახერხე ამ ადამიანთან შეხვედრა. Da, ეს არის ბატონ შალვა ამონაშვილი, პედაგოგი და ადამიანი, რომელიც სულ აჩენდა კითხვის ნიშანს ჩემთვის და სულ მაინტერესებდა სიმართლე თქვა. Და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ეს თავიდან გამიჩნდა მისადმი ინტერესი ძალიან ობიექტური და ძალიან სუბიექტური მომდროულად მიზეზების გამო. Ну, ვინც იცის, შეიძლება ახალი თაობის ადამიანებმა არ იცენ, მაგრამ უფროსებმა კი იციან, რომ ესე იგი ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში ამ კაცმა დაიწყო ექსპერიმენტული პედაგოგიკისა და სკოლის შექმნა და ისე მოხდა, რომ მოუწევა საქართველოს დატოვება და ეს აღმოჩნდა სხვა ქვეყნებში, ну, ბევრ ქვეყანაში გარდა საქართველოსი, სადაც სამწუხაროდ მისი ესე იგი სისტემისადმი ინტერესთან ერთად იყო ძალიან ხშირად რადიკალური დაპირისპირებაც. გასაკვირია, ამის თქმა ეს იყო შემთხვევითი, ეს იყო გამიზნული თუ გეგმაზომიერი. რა თქმა უნდა, არ ვიც არ შემიძლია და არც არის საინტერესო. საინტერესო ის არის თვითონ ეს ადამიანი როგორ ახერხებს, ესე იგი მიიზიდოს უამრავი ქვეყნიდან უამრავი მსმენელი და მოსწავლე და მე თვითონ ესე იგი აღმოჩნდი ბუშეთში. ბუშეთი ქვია სოფელს ახლოს თელავთან, კახეთში, გადასარევ კახეთში, სადაც იმ სოფელში, საიდანაც ის არის წარმოშობით შექმნა ეს სკოლა, ერთად ღიაცის ქვეშ, სოფელში, სადაც ესე იგი იღებენ და საშუალება აქვთ გაუმასპინძლდნენ, დაპატიჟონ და რაც თავარია გაკვეთილები ჩაუტარონ უამრავ ადამიანს, უამრავ სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა მარტო ბავშვები არ ჩამოყო, ну უფროსებს ჩამოყავთ ბავშვები, ну პირველ რიგში ეს რა თქმა უნდა მოსწავლეებისთვის, პატარებისთვის არის განკუთვნილი, მაგრამ ყველაზე უცნაური რომ ესე იგი ასეთი ადამიანი ყავს, ასეთი პედაგოგი, ასეთი აღზრდელი, ამდენი ესე იგი 20 ტომეულის ავტორი და ესე იგი რამდენენაზეა გამოცემული ვინიცის ხედავთ ამ წიგნს, ბევრენაზე, მაგრამ ყველაზე ნაკლებად ქართულად. ქართულად სხვადასხვა მის ერთ-ერთი წიგნი მოაქვს შალვა ამონაშვილის, რომელიც მინდა ჩვენს მსმენელს მაყურებელს და მკითხველს წარუდგინოს, არის აღზრდის სიმფონია და ალბათ ეს არის ბატონ შალვა ამონაშვილი, არის ადამიანი, რომელიც ყველაზე რთული პროფესიისა, მე თუ მკითხავს შალვა ამონაშვილს არ მკითხავს, სიმართლე გითხრა, მაგრამ მოდარდნობაზე გამახსენდა, რომ ყველაზე რთული პროფესია მათხოვრობაა, ასეთი ფრაზა მახსოვს მისი ერთი მოთხრობიდან და წაკითხულმა კიდევ სხვაგან, რომ ესე 3000-ზე მეტი პროფესია სამყაროში საერთოდ, ну ალბათ მეტი. Да. ესე იგი, აი ამ წიგნების გასწავლის მერე გამიჩნდა ეს აზრი, რომ ყველაზე რთული მაინც არის ბავშვის აღზრდა. აი ზუსტად ის, რაზეც არის ეს წიგნი და ყველაზე საინტერესოა, რომ ჩვენ იმის გამო, რომ ხშირად ვიყავი დაპრობილები, არ ქონდა დრო არამხოლოდ საკუთარი სახელმწიფო შესაქმნელად და ინსტიტუტების შესაქმნელად და ესე იგი ყველა იმ სიკეთის მისაღებად, რაც მოაქვს დამოუკიდებელ სახელმწიფოს და მის ჰარმონიულად განვითარებას. არამედ არ ქონდა დრო, რომ შეგვექმნა საკუთარი აღზრდის სისტემები, მარტივად რომ თქვა პედაგოგიკა არის სხვადასხვა. ეხლა ამ ბუშეთში ისეთი შთამბეშთავია ეს გარემო, სადაც ნახავთ სკოლა როგორია, საცხოვრებელი ეს ბავშვები, ესე იგი ჩამოდიან ბევრი ქვეყნიდან, რომ მოუსმინონ ამ ადამიანს. უბრალოდ ადამიანებს, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო შალვა ამონაშვილი, მისი შვილიც ასევე პედაგოგი და ბევრი წიგნის ავტორი, პატა ამონაშვილი და შვილიშვილიც და რა ვიცი, ძალიც პედაგოგი ყავდა და ძაღლი ყავდა, სემი ისიც პედაგოგს გავდა, მე რო დავაკვირდი. მოკლედ ეს არის დიდი პედაგოგიური ოჯახი. უბრალოდ ესე იგი ოჯახი, რომელსაც ეს ფენომენი აქვს ისეთი შესიხორცებული, ანუ იმდენი აქვს როგორც ჩანს ნაფიქრი და იმდენად მათთვის მნიშვნელოვანია ადამიანის აღზრდა, სანამ ის პატარა, ანუ იმიტომ რომ ადამიანის პიროვნულად ფორმირება ძალიან ადრეულ ასაკში იწყება და მისი მიხედვა, მისი ესე იგი მისი ხელშეწყობა არის საჭირო ჯერ კიდევ დასაწყისში, იმიტომ რომ რაღაც ასაკის მომენტში შეიძლება ძალიან გვიან იყოს და მოკლედ ადამიანს, სხვა ადამიანს როგორც პედაგოგი
ჭირდება ძალიან პატარაობიდანვე. სხვაშორის ჩვენ არ გქონდა, ხა მე შემიძლია მაგალითი მოვიყვანოთ, რა თქმა უნდა, კარგი მაგალითებს მოყვანოთ შემიძლია, მაგრამ უხერხული მაგალითიც მახსენდება ხოლმე. მაგალითად გენიალური პოეტი ყავს სამწუხაროდ არა ჯერ უნდა დაფასებული, მე თუ ვკითხავ, დავით გურამიშვილი. აბსოლუტურად გენიალური პოეტია, საოცრება, ესე იგი, სინამდვილეში, მაგრამ ესე იგი, როგორც პედაგოგი, იმის გამო რომ პედაგოგია რადიკალურად სხვა ღირებულება, სხვა მეცნიერება და სხვა ნიჭია, ყველაფერს თავიდან ამბობთ, დავით გურამიშვილი როგორც პედაგოგი სრულად განსხვავდება, ესე იგი, იმ ესე იგი საფუძვლებისაგან, პედაგოგიკის, რომელსაც ესე იგი სხვაები სხვა გარემოში და ვითარებაში ქმნიდნენ. ჩვენ უბრალოდ არ ქონდა ამის დრო, როგორც ჩანს ხშირად დაპყრობილ ქვეყანაში ეს არის ფუფუნება. თუმცა ჩვენ გვყავს მართლა საოცარი ფენომენალური მოვლენა, ესე იგი მთავარი პედაგოგი ალბათ კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი მთავარი და ადამიანი, რომლის მოძღვრებას მარტივად რო თქვა, მთელი მსოფლიო სწავლობს და ყველგან ქრესტომატიულია, ხედულობაში მყავს დიმიტრი უზნაძე, რომელიც ნამდვილი საჩუქარია ქართველებისთვისაც და კაცობრიობისთვისაც, რომლის განწყობის თეორია არის საწყისი საფუძველთაგან, ესე იგი იმისა, რასაც ეფუძნება ბატონი შალვას სისტემა და მისი პედაგოგიკა, და ეს განსაკუთრებით მახარებს, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ დავით გურამიშვილს არ იყოს, დიმიტრი უზნაძე სულად უსამართლოდ არის დაუმსახურებელი, ესე იგი მივიწყების და ესე იგი არ გამოყენებული ტალანტი. აი, ნამდვილი საჩუქარია, როგორც თქვი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვიყენებთ, არა და მისი ცოდნა და მისი ნიჭი არის ყველა სფეროში, ალბათ ყველა ნაბიჯზე სახელმძღვანელო, თუ კარგად შევისწავლე და თუ კარგად კურს დაუგდე. Ну, агмошта, ро Шало Амонашвили სწორედ ეს გააკეთა, ეს მაინტერესებდა მე, რომ რა ფენომენი იყო. როგორც ჩანს, მისი თავარი არის, ესე იგი საფუძველი მისი პედაგოგიკის სისტემის არის დიმიტრი უზნაძე, იაკობ გოგებაშვილი და როგორც ჩანს, კლასიკური ქართული ლიტერატურა. Ну, ეს არის სწორი არჩევანი, მე რო ვკითხოთ, იმიტომ რომ მაინც ყველაზე მთავარი ადამიანს აუცილებლად ჭირდება სხვა ადამიანი, მით უმეტეს პატარას, მით უმეტეს როგორც გზამკვლევი, როგორც მასწავლებელი, მაგრამ რა თქმა უნდა, წიგზე დიდი პედაგოგი შეიძლება მართლა არ არსებობს და შემთხვევითი არ არის. ხა 20 ტომეულის ავტორია თვითონ შალვა ამონაშვილი და სხვაშორის არ მეკითხავს რამდენად, იმიტომ რომ ქართულად მხოლოდ ეს წიგნი მაქვს დანიშნული, სხვა ენებზეა და ესე იგი როდის გახდება, არ ვიცი, ქართველებისთვის როდის გახდება ახლობელი ისეთი მიმზიდველი, იმიტომ რომ თვითონ ძალიან, ესე იგი, ძალიან სერიოზულ ასაკში, მე მგონი 90 წელს უკვე არის, არ ვიცი ზუსტად რამდენისა, იმიტომ რომ ისე ახალგაზრდულად მიდიმოდის და ისე უცნაურად აცვია, ვერაფერ გაიგებ რა ასაკშია და კუდიც ისეთი ახურავს, ვერაფერ მიხვდები რა ასაკშია, თუ არ კითხე და ღმერთმა რა თქმა უნდა ითხოს ამყოფოს, მაგრამ რა საკურველია ჩემის ღმარწმენით, როგორც ყველა ქართველს, მასაც ალბათ მიუხედავად იმისა, რომ არც დიდება აკლია, არც წარმატება და არც ჯილდოები სხვა ქვეყნებში, არც მსმენელი, არც მკითხველი და არც მოსწავლე, ყველაზე მეტად მას ალბათ გაუხარდება თუ საკუთარ სამშობლოში და საკუთარი მკითხველი და მსმენელი ეყოლება საქართველოში. ასე მგონია, რომ ყველა ქართველისთვის მთავარი აუდიტორია მაინც საქართველოა და ნუ სადაც არ უნდა იყოს წარმატებული და რასაც არ უნდა მიაქციოს სხვა ქვეყანაში და სხვა ასპარეზზე, მაინც მთავარი მგონია, რომ არის საკუთარი ქვეყანა. ამიტომაც მე უბრალოდ არ მიყვარს ამ ზმის გამოყენება, ვერ ვურჩევ. თუმცა სრულს კი გამოთქვამ, რომ ესე იგი ამ ადამიანით ჩვენს დაინტერესდეთ, იმიტომ რომ ისე მოხდა, რომ ესე იგი მე-20 საუკუნის 21 საუკუნის დასაწყისში საქართველოში და ისე როგორც ჩვენ სოფლში გაჩნდა, იცით ალბათ ტერმინი არსებობს სპეციალური ინდიგო თაობა. ესე იგი გაჩნდნენ ადამიანები, რომლებიც დაბადებისთანავე ძალიან უცნაური ინდიგო არის ფერის მინიშნება. ეს არის ბავშვები, რომლებიც ანათებენ მარტივად რო თქვა, თქო ეს არის ისფერის მსგავსი ნათება. მოკლედ აქედან მოდის ეს ტერმინი. ეს არის ძალიან ადვილი აღმოსაჩენი რა მოვლენაზე ლაპარაკი. ყველა ოჯახში შეიძლება ყავდეს ან საკუთარი შვილი პატარა, ან სხვა ნათესავი, მოკლედ ამ ექსპერიმენტს ჩატარება ადვილია. ნებისმიერ ესე იგი ახალი თაობის
ადამიანს ჯერო არ იცის ლაპარაკიდან, სიარულიც კი და ხო ხავს იატაკზე, შეგიძლიათ მისცეთ ნებისმიერი ბოლო სიტყვა, ნებისმიერი გაჯეტი თუ ტექნოლოგიის მწვერვალი, რასაც მიაღწია კაცობრიობა, ნებისმიერი ისე რომ ყოველგვარი ინსტრუქციის შესწავლის და მოსდადების და მეცნიერების გარეშე ბავშვების, ესე იგი ამ ინდიგო თაობის 90% ხდება მომხმარებელი ყოველგვარი წინასწარი სწავლის გარეშე. ეს არის საოცრება, რომ ადამიანები იბადებიან ამ ახალი ტექნოლოგიების მომხმარებლები. ეს ერთი შეხედვით არის შოკის მომგვრელი, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არის დამაფიქრებელი, იმიტომ რომ უცებ გაჩნდა ძალიან დიდი ზღვარი, ესე იგი ახალ თაობასა და იმ ძველ თაობას შორის, რომელიც რადიკალურად სხვა, ესე იგი პედაგოგიკაში მოღვაწეობდა, რადიკალურად სხვანაირად წარმოედგინა მასწავლებლის რაობა, სულ სხვა სისტემებით ასწავლიდა და სულ სხვაგვარად უყურებდა საერთოდ, ესე იგი სკოლას, როგორც მთავარ საძირკველს. ჩემი ზღმაწმენით, თუ შევხედავთ სახელმწიფო შენებას, როგორც სახლის შენებას, რომელსაც კაი შეგვიძლია ვიშოვოთ ადვილად, რა ქვია, კარფანჯარა, სახურავი და ასე შემდეგ, თუ მას არ აქვს საძირკველი, ასეთი სახლი ვერ აშენდება და ასეთი სახელმწიფო წარმატებული ვერ იქნება. ჩემი ზღმაწმენით, როგორც სახლი ჭირდება საძირკველი, ისე ჭირდება ადამიანს პატარა ასაკიდანვე, სკოლის ასაკიდანვე, ზორედის რაზეც ლაპარაკობს შალვა ამონაშვილი თუ პაატ ამონაშვილი და ეს ოჯახი. ეს მართლა ძალიან უცნაური ოჯახი, სადაც, ესე იგი, ბავშვის აღზრდა არის ასეთი მთავარი და ამდენად ყველაზე მნიშვნელოვანი. აი ამ ახალ თაობას, ესე იგი ამ ინდიგო თაობას, რომელიც საოცრებები იცის ტექნოლოგიურ თვალსაზრისით, შესაძლოა დაემუქროს ძალიან დიდი პრობლემა და პრობლემები და სხვა შორის ესეც საკმაოდ თვალში საცემია, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიყავით ასეთი მგზნობიარე ადამიანები, ჩვენ არ ვიყავით, ესე იგი, ასეთი მიმღეობა არ ქონია, განცდა არ ქონია და ასეთი დამოკიდებულების არ ქონია სამყაროს, ამბების, ადამიანების და მოვლენების მიმართ. ანუ ეს არის სულ სხვა თაობა და ამიტომ მე მგონია, რომ ახლა განსაკუთრებით გახდა საჭირო და აუცილებელი იმაზე ფიქრი, როგორ ვეკონტაქტოთ ბავშვებს, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრს მოგზაურობ მთელ საქართველოში და ძალიან ხშირად მიწევს სკოლებთან და სკოლის მოსწავლეებთან კონტაქტი და მათ მასწავლებთან და მათ შოლებთან და ეს ყოველფეხის ნაბიჯი და იმდენად საგრძნობია, რომ ვერც კი წარმოვიდგენთ, რა პრობლემების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ, თუ ჩვენ როგორც სახელმწიფო არ დავიჯერეთ, რომ მთავარი საზრუნავი უნდა იყოს ბავშვი, მთავარი ამოცანა უნდა იყოს მისი სწორად აღზრდა. Ну, расაკვირველია, მე ვეთანხმები ბატონ შალვას, რომ ყველაზე მაგარი არის თავისუფლება. Ну, ადამიანი იბადება თავისუფლებისთვის, გასაგებია, მაგრამ ის ღირებულებათა სისტემა, როგორ უნდა მივაწოდოთ, როგორ შეიძლება ბავშვის თამაშით, ხალისით და სიყვარულით აღზნა, სიყვარულით აღზდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი, სულ რამდენიმე წელია უკვე, რომ რაც ტარდება შეთანხმო თელეკაცობრიო, რომ ყველაზე მაგარი სკოლები, ესე ყველაზე მაგარი სისტემები აქვთ ფინელებს. და ასახელებენ, ესე იგი, ფინურ მიგნებას. Ну, ვისაც აინტერესებს ეს საკითხები, ალბათ იცის. Და ითვლება, რომ ესე იგი, ფინური ექსპერიმენტის თავარი აღმოჩენა არის, რომ ბავშვებს სკოლაში ნიშნებს არ უწერენ. Ну, ბავშვი გათავისუფლდა თავარი სატანჯულისგან, ტანჯულისგან, რომელიც ჩვენ გვაქვს გამოული სკოლაში, რომ მიდიხარ, ანუ მოდიოდი, დღიური რო არენახა დედას და მამას. Და ეს სხვადასხვა ახლა ჩათვალა მსოფლიო, იმიტომ რომ იმავე მსოფლიო, იმავე საქართველოსაც არის ის, რომ 100 წლის წინ ეს სისტემა უკვე არსებობდა სხვადასხვა, ესე იგი საბჭოთა ხელისუფლებამდე საქართველოში, კერძოდ 1915 წელს, როცა დიმიტრი უზნაძე დაიწყო მოღვაწეობა ქუთაისში როგორც პედაგოგმა, ამ მართლა დიდმა კლასიკოსმა, ეს დანერგილი უკვე ქონდა მაშინ, უბრალოდ საბჭოთა ხელისუფლება აღარ გვაცალა მას და ჩვენ და ყველას ჰარმონიულად, ბუნებრივად განვითარება და იმ სისტემის დახვეწა, რომელიც ყველაზე რთული იყო, მაგრამ რომელსაც მიაგნო 100 წლის წინ მეტი 1915 წელს ჯერ კიდევ დიმიტრი უზნაძე. აი ახლა ხდება მხოლოდ ამის დანერგვა ფინეთში და თემის უფრო არის მოხიბლული და უნდა ამ ფინური ექსპერიმენტის გამოვიდეთ. მოკლედ იმის თქმა მინდა და იმიტომ მომყავს ამდენი მაგალითი, რომ ჩვენ ყველანი მშობლები, ბებიები, აბუები, დედა, მამა ყველანი აღმოჩნდებით ამ პრობლემის წინაშე. ყველანი, ამიტომ ამაზე ფიქრი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და მინდა რომ ჩვენ ვცხოვრობდეთ იმ სახელმწიფოში, რომელსაც ეყოლება ისეთი ხელისუფლება, რომელიც მიხვდება, რომ თავარი არის საძირკველი, თავარი საფუძველი ადამიანის, როგორც კარგი მოქალაქის ფორმირებისთვის. ეს არის ჯერ კიდევ სკოლის ასაკი. ანუ თუ ყველაზე მთავარი
personaji, სახელმწიფოში არ იქნა მასწავლებელი, რომელიც მართლა ზერთული profesia იმ სახელმწიფოში შეუძლებელია რომ კარგი მოქალაქეები გაიზარდონ. Მოკლედ გამიგზელდა, მაგრამ ეს ადამიანი ნამდვილად ღირსდა ეს ოჯახი, რომ მეტი ვიფიქროთ ამ ფენომენზე და რას თავარი მეტი ვიფიქროთ, ესე იგი ახალი თაობის ახალ სისტემაზე, ახალი თაობის აღზნის ახალ სისტემაზე.